გადატრიალების მცდელობა, რასაც პრინციპულად არ ვიზიარებ ჩვენ და ჩვენი ფრაქცია პრინციპულად სხვა აზრის არის. მე მინდა რეალობიდან გამოვიდეთ რეალობიდან. თავისთავად აქ პოლიტიკური შეფასება სახელმწიფო გადატრიალების მცდელობისა ნიშნავს პარლამენტის კიდევ უფრო მკვეთრად გახლეჩას. თქვენ თვლით თუ არა აი ამ ვარიანტს მისაღებად საქართველოს ინტერესებისათვის. მე არ მგონია ბატონო დავით, იმიტომ რომ უნდა დავიჭიროთ რეალისტური პოზიცია და მოვლენებს დავარქვათ თავის სახელით. წინამდე შემთხვევაში ჩვენ ვიცრუებთ საკუთარ თავთანაც და ერთანაც. არ შეიძლება ბატონო რომ აი გუშინ გიორგი მარჯანიშვილის არ იყოს და იალბუს დავარქვათ ფარავნის ტბა. ყველა სოფლიოში ყველგან ასეთ მოვლენებს ეწოდება პუჩი და სახელმწიფო გადატრიალება და როგორ დავარქვათ ახლა ამას ჩვენ თქვათ რაღაც ბატონო დასაგებია ბატონო პრეზიდენტო უშიშროების საბჭოს განცხადებაში მანამდე ბევრ სხვა დოკუმენტში ძალიან ბევრი დეპუტატი მოხსენიებული იყო როგორც აი ამ პუჩის მომხრე და მონაწილე. თქვენ როგორ ფიქრობთ ჩვენ ახლა მივიღებთ წყალობას უზენაეს საბჭოსაგან რომ ჩვენ ვიყავით პუჩისტები და ახლა მე არ ვთვლი თავს პუჩისტად და მეჩვენება რომ ხელისუფლება კვლავ მოწყდა რეალობას, თუმცა იყო შანსი დაუბრის. ჯერ შევქმნათ კომისია და იმან განიხილოს რა იყო ეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შორის ურთიერთობების აზრს მე ვერ ვხედავ. მე კი მგონია რომ ოპოზიციას ეძლევა შესანიშნავი შესაძლებლობა გამოხატოს თავისი მტკიცე პოზიცია ამ ამბებთან დაკავშირებით და მოიხსნას ის ბრალდება, რომელსაც მას უყენებენ. მოიხსნას. ერთი შეკითხვა თუ შეიძლება. შეიძლება იქნება კამათი ხომ იქნება. ეხლა ნუ გადავდივართ და შეკითხვებს, ნუ გადავახსენოთ. შეკითხვა, რა თქვია, ნუ არის შეკითხვა. კამათი იწყება და ეს. თუ არის სადმე რომელიმე სფეროში საერთოდ ადამიანის მოქმედების ასეთი ამბავი რომ ჯერ გაკეთდეს დასკვნა და მერე ანალიზი. მედიცინაში ჯერ კეთდება ანალიზი. იურისპრუდენციაში ჯერ კეთდება იურისპრუდენციაში სადაც არის სამართლის მონღოლებში ჯერ მიმდინარეობს გამოძიება მერე კეთდება დასკვნა. რაღაცნაირად შეიძლება რომელი ლოგიკის კანონებს ემორციება იწვევს ჯერ გაკეთდეს დასკვნა და მერე გამოიყოს კომისია. თუ დასკვნა გაკეთებულია რაღაცა შეფასება არის დასკვნა. გამოძიება ეხება სამართლებრივ იურიდიულ მხარეს, მაგრამ პოლიტიკური ფაქტის კონსტატაციას დიდი გამოძიება არ ჭირდება. ამას ჭირდება მსჯელობა, ჭირდება ანალიზი გარკვეული და შემდეგ დასკვნის გაკეთება. პარლამენტი ამისთვის არსებობს და თუ ეს არ შეგვიძლია, მაშინ დავიხუროთ ხუდი და წავიდეთ და რომ არა ვარ პარლამენტში. აღარ იქნება. კითხები მორჩა. პუჩი არის სახელმწიფო გადატრიალება, ეს არ არის პოლიტიკური შეფასება, ეს არის ბრალდება იურიდიული. ამიტომ მას ჭირდება კითხები მორჩა. უკაცრავად კითხები დამთავრდა. პრეზიდენტს აქვს უფლება მოხსენების შემდეგ გამოვიდეს კიდევ საბოლოო მოხსენებით კამათის ბოლოს. ბრალდება არის სახელმწიფო ღალატი ან სამშობლოს ღალატი. ამას არავინ არ ამბობს. ყველანი, ესე იგი მე გეტყვი თქვენი და ჩაწერილია 25-მდე კაცი. დიახ. პრეზიდენტს როგორც მოხსენებელს უფლება აქვს ბოლოს კიდევ გააკეთოს საბოლოო მოხსენება. ამიტომ ჩვენს ყველას აქვს საშუალება გამოვთქვათ ჩვენი აზრი და ემჯობინება კითხებს ნუ მივცემთ ამ სახეს. ეხლა მორჩა კითხები. ეხლა ბატონებო ამ საკითხზე კამათთან დაკავშირებით. აქ არის ჩაწერილი არის 30-მდე კაცი, მოდი შვილა მოგიხადოთ. და არა 25. 28. ბატონო. ეხლა იმისათვის რომ ამას ყველაფერს რა პროცედურაზე კი კოტე შენ რაზე კი პროცედურაზე თუ პროცედურა